საქართველო რიგით მერვე მის საქართველოს აირჩევს. კონკურსის ფინალი ბათუმში ივლისის ბოლოს გაიმართება. გამარჯვებული უამრავ პრიზთან ერთად უზდეუს მანქანას დეუ მატიზს მიიღებს. უზდაევომ დააწესა მთავარი პრიზის სახით მატიზ 2010 წლის 5 ადგილიანი ჰეჩბექი, სრული L პაკეტი. შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ეკონომიურია. 17-დან 25 წლამდე გოგონებს კი უკვე შეუძლიათ მიაკითხონ იმიჯ ცენტრს და რეგისტრაცია გაიარონ. ივლისის შუა რიცხვებისკენ ქასთინგები დასრულდება და 25-მდე ლამაზმანისთვის მოსამზადებელი პერიოდიც დაიწყება. მის საქართველო 2010-ის რეგისტრაცია უკვე ოფიციალურად გახსნილია. ჩვენ ველოდებით მსურველებს 15 ივლისამდე, მათ შეუძლიათ გაიარონ რეგისტრაცია. მის საქართველო 2010 მის მსოფლიოზე, პირველი ვიცე-მისი მის სამყარო 2011-ზე, ხოლო მეორე მის ინტერკონტინენტალზე გაემგზავრება.